მივარტე ონა ჩაჩუა და ჩემი სოციალური ქსელი არის ძირითადად ინსტაგრამი და მან დაასევე ვარ როგორც თეონა ჩაჩუა. თავიდან ყველაფერი დაიწყო სოციმედიაში, Facebook-ით, მაგრამ Facebook-ში მყავდნენ როგორც ჩემი ნაცნობები სამსახურიდან, ანუ ყველა ნიყავდას და ზოგადად არ იფილტრება რა Facebook კონტენტი. ამიტომ მჭირდებოდა ცალკე გვერდი, სადაც ერთ მიმართულებით დავდებდი კონტენტს. შესაბამისად წამოიწია ეს ინსტაგრამის პოპულარობა. ძალიან მაგარი არის იმ ხრივ, რომ ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი და შეგიძლია ძალიან მაგარი კონტენტი დააპოსტო, როგორც ვიდეოები, ასევე სურათები. მოგეხსენებათ, რომ ჩემი ქმარი ასევე არის YouTuberი, გიორგი დანელია, ძალიან ცნობილია YouTube-ზე და ძალიან ბევრი ფანი ყავს. სანამ, რა თქმა უნდა, თვითონ დაიწყებდა YouTube-ings და ვიდეოების დადება, ძალიან ადრე მანამდე ინსტაგრამზე მე ვპოსტავდი ჩემ ბიუტი ტიუტორიალებს, მაგრამ ძალიან სერიოზულად არ ვუდგებოდი და არ გავაგრძელე ესე თქვა ეგ თემა. მაგრამ ცოტა ხნის მერე როგორც კი გაიქაჩა გიორგიმ და ძალიან ბევრი ფოლოვერი ყავდა და ვხედავდი რომ იცით რა ძალიან კარგად აკეთებდა თავის საქმეს, მეც გადავწყვიტე მოდი დავუბრუნდები ჩემ თემას, სილამაზის მიმართულებას და გადავიღებდი კიდე ვიდეოებს და დაპოსტავდი ჩემს გვერდზე. მე მოვედი დენტო კლუბის ყაზბეგის ფილიალში, ეხლა გავილი პატარა კონსულტაცია, ზუსტად ვიცი რომ კვილების გათთრება მინდა, მაგრამ შეიძლება კიდე რამე დავჭირდეს. ამიტომ შევიდეთ ანანოსთან. თეონა, პირველ რიგში დავათვალიეროთ პირიზღრუ, პირიზღრუში არსებული მაგარი და რბილი ქსოვილები. თუ გაქვთ რამე კარიესული დაზიანება და ასე შემდეგ, ამის შესახებაც მოგეწოდებთ ინფორმაციას. დავიწყოთ მაშინ კონსულტაცია, პირიზღრუს დათვალიერება.